მოხუცი სტუმარი თიბვის დაწყებისას დღეობას იხდიდა თურმე ხალხი. ერთხელ ყველა მინდორშია გასული, ჩაცმულდა ხორული და თიბავენ. დღესასწაულია. იმ ხალხში სამი ღარიბი ძმა არის. მათ საჭმელი არა აქვთ და სასმელიც კი მხოლოდ არყის ნახადი წაუღიათ. დასხდასადილად ყველა არის სიმღერა და ქეიფი. ამ დროს ერთი მოხუცი კაცი გამოჩნდა. თიბავებს აქეთ-იქით გამარჯვება უთხრა. სუფრასთან არავინ მიიპატიჟა. გაიარა იმ სამი ძმის ახლოს. უმცროსმა ძმამ თქვა: დაუძახოთ. ძმებან დაუძახეს. რა უნდა აჭამო და ასვაო? ჩვენ რაცა გვაქვს, ის დავალევინოთო. არ კითხა ძმებს და დაუძახა. იკადრეთ და ჩვენთან მობრძანდი ცოტა ხანსო. სტუმარმა უთხრა: აბა, ყველა მღერის და ქეიფობს. თქვენ რაღაც უყურებთო? რა ვქნათ, საჭმელი არა გვაქვს. სასმელად არყის ნახადი წამოვიღეთ, მეტი არაფერი გქონდა, რითი ვიქეიფოთო? სტუმარმა უმცროს ძმას უთხრა: არა უშავს რა, ჩამოასხი დოქიდან ეგ ნახადი და დაგვალევინეო. ჩამოასხა. ღვინო არის შესანიშნავი. პური არა გაქვთო? იკითხა სტუმარმა. მაშა იმ თაზე თეთრად რომ მოჩანს, აბა ის რა არის, ჩამოიტანეო. ქვა არის, რა ჩამოიტანოო? წადი შენ, რა გინდა, ჩამოიტანეო, უთხრა სტუმარმა. ავიდა ძმა და ნახა შვენიერი დიდი ცხვარი და თეთრი პური. ახლა კი გაიშალა სუფრა. დასხდნენ და დაიწყეს სიმღერა. ყველა ჩააჩუმეს, ვინ არის ისეთი, რომ ამისთანა სიმღერა იცოდეს. თიობავები იცინიან. ნეტავ რა აქვთ, სტუმარიც რომ მიიპატიჟეს, ეგ ღატაკები რასასმევენ და აჭმევენო. ჭამა რომ დაამთავრებს, მოხუცმა უფროს ძმას კითხა: შედრა გირჩევნია, უფრო რისი მოყვარული ხარო? მიწა მინდა, საჭმას ვიშოვიო. მიწაც ქონდეს და საჭმელიც, სანამ სტუმარი არ შეგძულდესო, და დაულოცა მიწა. ახლა საშუალო ძმას კითხა სტუმარმა: რისი მოყვარული ხარო? ჯოგისაო, უპასუხა ძმამ. შენის თანა ჯოგი არავის ეყოლება, სანამ სტუმარი არ შეგძულდებაო. ბოლოს უცროს ძმას კითხა: შენ რაღა გინდა, რა სინატრებდიო? მე იმის თანა ცოლი მინდა, სტუმარი და მასპინძელი უყვარდეს და ოჯახის მოვლა იცოდესო, უთხრა უმცროსმა ძმამ. ოჰო, მაგის თანა ქალი ქვეყანაზე მხოლოდ ორი მეგულება, ერთი გათხოვილია, მეორის ქორწილი კი ამაღამ აქვს, თუ მოვახერხე შეგრთავო. უფროსი ძმები იქვე დაასახლა: ერთს მიწა და პური მისცა, მეორეს ჯოგი, უმცროსი ძმა კი თან წაიყვანა მოხუცმა. ერთ კეისრის ვაჟიშვილსა და მეორე კეისრის ქალს ქორწილი აქვთ. მოხუცმა წვიმა და ქარი მოიყვანა. მიადგნენ კარზე მექორწილეებს და დაუძახეს: მასპინძელო, ბინა არ გვაქვს, ამაღამ მოგვასვენეო. მოახსენეს კეისარს, იმან კი უარი უთხრა: ქორწილზე ვიღაც უცნობი შემოვა, ამას უსიამოვნება მოყვება, ამაღამ არ შემოუშვებ და შემდეგ ვისაც შემოუშვებ, მე ვიციო. მოხუცმა ჰკრა წიხლი კარს, შეამტრია და შევიდა. შეიყვანა ბიჭიც, სუფრა გაშლილია. ნეფე დედოფალი ერთად ცხედან, ესენი მეორე მხარეს დასხდნენ. მოხუცმა ბიჭს უთხრა: წადი საქმრო აყენე და იქ შენ დაჯექიო. ბიჭი ასეც მოიქცა. კეისარი გაბრაზდა: ამიტომ არ გიშვებდით სახლშიო. მოხუცმა უთხრა: რას ლაპარაკო, ქალი ამ ვაჟის არისო. კეისარი უფრო გაჯავრდა. მოხუცმა უთხრა: აბა სანაძლეო დავდოთ, თუ ქალი ამისი არ იყოსო. რა სანაძლეო მინდა, ქალი გათხოვილიაო, თქვა კეისარმა, მაგრამ ბოლოს კითხა: არა, მაინც რა სანაძლეო გინდაო? ამ ვაჟებს ხელში ვაზის თითო წნელი მიეცით, რომლის ხელშიც წნელი ფოთოლს გამოიყვანს, აყვავდება, ურძენს მოისხავს,
დამწიფდება და ამ სუფრაზე მოგვერთმევა, ქალიც იმას დარჩებაო. კეისარს არ უნდოდა დათანხმება, მაგრამ სხვა გზა აღარ ჰქონდა. მისცა ორივე ვაჟს ხელში ვაზის წნელი. უმცროსი ძმის ხელში წნელი განელდა. ფოთოლი გამოიყვანა, აყვავდა, ყურძენი დაისხა და დამწიფდა. კეისრის შვილს კი გაუხმა. ახლაც არ მისცემ ქალს ამბიჩსო? კითხა მოხუცმა კეისარს. არა, არ მივცემ, გათხოვილიაო. აბა რომელმაც ხანჯლის წვერზე იცეკოს, იმას მიეციო. ააყენეს საქმრო, მაგრამ როგორც კი ფეხს დაადგავს ხანჯალს, ეჭრება. ადექი ბიჭო, ახლა შენიცეკვეო, უთხრა მოხუცმა უმცროს ძმას. ადგა ბიჭი, დატრიალ და ამ ხანჯლის წვერზე. ახლა ხომ გვატან ქალსაო, უთხრა კეისარს მოხუცმა. არა, არ გატანთო. სტუმრები ადგნენ და წავიდნენ. ადგა ქალიც და ხიარულად წამოყვა მათ. ვერავინ დაუშალა. მოხუცმა ისინი დაასახლა კარგ ადგილას და დალოცა. სანამ სტუმარი არ შეგწულდებათ, თქვენის თანაბედნიერი არავინ იყოს. გავიდა ხანი. სამივე ძმა ბედნიერად ცხოვრობს. ამოიარა კიდევ ამ მოხუცმა კაცმა, წმინდა გიორგიმ. წვიმს. იმისთანავ დარია, რომ გარეთ გასვლა არ შეიძლება. მიადგა უფროს ძმას. დამაყენე, წვიმაა, მადლიაო. ჩემს ცოლს ხელი აქ დამწვარი სტუმრის პურის ცხობით და არავის შემოუშვებო, უპასუხა უფროსმა ძმა. რა ბედიც ჰქონდა, ის ბედი დაგრჩებაო, უთხრა მოხუცმა. ახლა მიადგა საშუალო ძმას. იმანაც ასე უპასუხა სტუმარს. ჩემს ცოლს ხელი აქ დამწვარი სტუმრის პურის ცხობით, არავის შემოუშვებო. ძველი ბედი გექნებაო, უთხრა მოხუცმა. მიადგა უმცროს ძმას. შინ ცოლია, ქმარი მოკვდომია. მასპინძელო, მასპინძელო. კაი ქალო, დამაყენე ამაღამო. დამწუხრებულა ქალმა გამოხედა. მობრძანდით, სახს ახლავე დავგვიო. ქალი დატრიალდა, ცრემლი მოიწმინდა. სახლი დაგავა, ცეცხლი დაანთო, ქათამი დაკლა და სტუმარი მიიწვია. ოჰ, შენ მარტო ყოფილ ხარ, ქმარი სად ყავსო? კითხა მოხუცმა. დიახ, მარტო ვარ, ქმარი ბაზარშია წასული, არ მოსულაო, უთხრა მოწყენილმა ქალმა. სტუმარმა იცის, რომ ქალს ქმარი აღარ ყავს. ადგა, ვითომ გარეთ გასვლა უნდოდა. შევიდა გვერდით ოთახში და ვაჟი გააცოცხლა. რაც იყო, იმაზე უკეთესი გახადა. ხელი გაუყარა მკლავში და ოთახში შემოიყვანა. რატომ დაიგვიანეო? კითხა სახეგანათებულმა ქალმა ქმარს ისე, რომ სტუმარს არაფერი შეამჩნევინა. მე ყველაფერი ვიცი. კარგი ქალი ყოფილხარ, ბედიც კარგი გექნებათო. დალოცა მოხუცმა უმცროსი ძმა და მისი ცოლი. გამოიმშვიდობა და წამოვიდა. იმ დღიდან უმცროსი კიდე უფრო მდიდარი და ბედნიერი გახდა. უფროსი ძმები კი დაჩნე ისევ დაგლახავებულები.